Abua miregibi. Data tutashkhia. Kari pirveli. Tiqva zadzua. Vitsnobdi raskhia. Tsali tvali gapuchebuli rom maqs. Data tutashkhias gulistvis maqs titkmis. Tvali ar damkargoda, ra gamacherebdam natet. Isati kheloba mkonda tsavidodi samushaod da 40-50 tumani mamkonda ojakhshi. Amuda sahs ro uqureb tsablia subtat. Im pulebit aris ashenebuli da jijixia saqane mitsebits im pulebit viqide mashin. Gasris pitsars tvlidi. Or kapiks izleodnen tsalshi. Zalian magari sashovari iqo da khelobatats kaisasiamuno. Meadgebi ushvelebel tsipels. Kentserom zemdetsvdeba. Storia larivit da subta. Sadamdets tvalia gitsvdeba najulis nasakhi aruchan sarsat. Tu har șeciuli, ciplis hasiati tu gesmis, și at hoputsev dask de badulat tu zars da iholeps da gagatsualeps. Eskia, napoti unda gamouro mainz. Asemt kavelimt kavel nahevari unda kondes sigze napots da sami otri titis da deba siske. Dahet ka unajahit, kachueneps mașin, varga tu ar varga sa kasret. Marto kaci verda mușaweb kasris pizzers, amhanagik ciria. An mușa. Birda biri unda gagitsios vinmem. Amkhanagi jobia, kai muqaiti amkhanagi. Avighe mosavali im shemodgomaze, gasaqidi gavqide, sarcho davabinave da tsavedi qubanshi samushaot. Stantsia aris erti. Tepshia Barakayevka kvia. Barakayevkas aket chvensken didi tsiplis tqeebia da im tqeebshi katsris pitsari ketdeba tsisa da kveqnis utvalavi. Patar-patara dabebia ik. Ის მუშების დაბები. 1000 რჯულის ხალხია იმ დაბებში. ვიცნობდი ძველებს ყველას. ყოველ წელიწადს მივდიოდი და მეცოდინებოდა აბა რა იქნებოდა. ათისტავებს ჩემი მისლო უხარო და ძალიან ხელობა კარგი ვიცოდი და იმიტომ. მივედი ვიპოვე ამხანაგი, კაზაკი იყო ერთი კრავეცი გვარად. კარგზე კარგი ხელოსანი და კიდევ უკეთესი კაცად კაცი. ვიმუშავეთ ერთი თვე. შეხვდა საყადის აწყალს და მოკვდა. Im წელიწადს დიდი სახადი იყო იქ. Ბევრი ხალხი წაიღო სენმა. Ნამეთნავად მოსული ხალხი დაიხოცა თუ არა. იქაურებს, სახლებიც უკეთესი აქვთ, სახნავსათესი არ აკლიათ, საქონელი ყავთ თავისი. Მაძღრად სუფთად მაცხოვრებელს სახადი იმდენად ვერ მიუდგება. ასია ეს. Დავრჩი მარტო. Ხალხი შეთხელდა და მუშაც არ იშოვებოდა. Ადგილობრივი კაცი მუშა დარდაგიდგება და არც ამხანაგად უნდიხარ. Teli ოჯახით გადის სამუშაოდ, დღეს ბალახივით იბავენ და ხვეტავენ ფულებს. Მუშა დაყვანა იქით უნდა მას შენი. Იმ სიშორეს მოსული უკან ხო არ წავიდოდი და დავიწყე ჯახირი მარტო. Გავწვალდი, გავბეზრდი კაცი. Ხელის ჩაქნევა მქონდა გულში. Მივატოვებ და წავალ ფიქრობდი მე და ამ დროს მოვიდა წყეში დათა თუთაშხია. Ფერდობზე უცხო კაცი რო ამოდიოდა დავინახე, მაგრამ შორიდან კი არა. Ახლოს რომ მოვიდა მაშინაც სლივს ვიცანი. Სად იყო დათა თუთაშხიას წელში გამოყვანილი შავი ჩოხები და ჯიშიანი კვიცები. Ფეხით მობანდალებდა, ექვს შაურიანი ნათრევი წუღები ეცვა. ვაი, შენს დათას ვიფიქრე მე. Ახლოს რომ მოვიდა და გამიცინა, რა გაქვს სასაცილო, რა დაგმართნია ეგ? Უთხარი მე. Ისე მაქვს საქმე. Პატარა ხან სადმე უნდა შევაფარო თავი? Მითხრა. Ერთი კია, ძველმანი ეცვა თუ რა იყო, იმ ჩანჩურა და შეუხედავ ხალხში ბატონიშვილივით გამოჩნდა. Ტანი აკლდა თუ ფეხი, ქალებმა ხომ თლად თვალები დაივსეს მისი ცქერით. Რას იქნს კაცი? Მივიყვანე ათისტავთან, აგერ ამხანაგი მოვიდა მეთქი, დავიწყეთ მუშაობა. Კასრის ფიცრის გათლისა დათას არაფერი ესმოდა, მაგრამ ნაჯახის ხმარება კაიცოდა. Ადვილად ისწავლა ყველაფერი და მუყაითი კაცი რო იყო. Ის არის მთავარი. Პირველ დღეს ხის წაქცევა არ დაგჭირვებია. Მქონდა წაქცეული ხე და იმის დაჭრა დავიწყეთ. Შორიახლოს პოკლონსკი და მისი ვაჟიშვილი ჭრიდნენ ხეს. Მაგრამ რანაირი იყო ის ხე თუ იცი? Შემოწდომა 3-4 კაცს რომ გაუჭირდებოდა ისეთი. მეორე დღე თავდებოდა რომ ჭრიდნენ და დათა სული გითქონდა თვალი. Ხან სისქეს უთვალიერებდა ხეს და ხან სიმაღლეს. Ხის წაქცევა დათას არ უნახავს თქვა, უნახავს. Მაგრამ ის ხეები სულ სხვა ხეებია.
მათი წაქცევა სხვა წაქცევა ასრულდა, იმიტომ ჰქონდა დათას ცნობის მოყვარეობა. დაიყვანეს პოკლონსკებმა როგორც იქნა ის უშველებელი წიფელი. გაიტკა ცუნახემ, გაიგონა დათა მტკაცუნი, შემატოვა ხელში ბირდაბირი და მიაშტერდა წიფელს. დაიძრა ხე, დაენარცხა მიწაზე. შევხედე დათას, ხერხვის დროს რომ იყო მუხლებზე ზის ისე, კაცის ფერი არადევს, ოფლი ნამივით აყრია სახეზე და გეფიცები მაღალ ღმერთს წამოხტომაზე და გაქცევაზეა. თუ არ გაიქცეოდა არ მეგონა. დიდხანს იყო ასე. მერე მკლავით მოიწმინდა ოფლი, მოტრიალდა და მოკიდა ისევ ბირდაბირს ხელი. მეგონა შეეჩვია უკვე და აღარ გაიკვირვებს ხის წაქცევას პეტკი, მაგრამ ერთი საოცრება დაჩემდა. ამოვარჩევდით ხეს, მივადგებოდით წყვილი ცულით, მკლავის სიმსხო ნაფოც ხოშკაკალასავით ვაყრევინებდით. იმაზე რომ მივიდოდა საქმე, აგერ უნდა წაიქცეს ხე, დაანებებდა თავს, გადგებოდა განზე და უყურებდა, როგორ დაწვებოდა ის დევივით წიფელი. არა, მართლა აკაი საყურებელი. მეხივით გაიღებს ტკაცუს, თითქოს ხერხემალში გადატყდაო. ზეზია ჯერ კიდევ, ერთ შემოტრიალდება ადგილზე და მერე გადაქანდება დასაწოლად. მიდის და ლეწავს ყველაფერს რაც ხვდება გზადაგზა. ფოთოლიკ შინავს, ტოტებს ლიწინ-ლიწინი გააქვს. იმტრევა ტოტები და იმიტომ, ისეთი ხმა გამოდის, ამირანი რომ კვდებოდეს და სიკვდილის წინ რომ ამოიოხროს. დაასკდება მიწას, შეინძრევა ნიადაგი, გაიზანზარებს ყველაფერი. თვითონ ხე ბუყუნს გამოიღებს, კაი მაგარ ვაშკაც მუშტი რომ შემოუკრავს მკერდში, იმისთანა ბუყუნს ოღონდ ათასჯერ უფრო დიდს და მიჩუმდება ყველაფერი. დაუყრუდიო იფიქრებ. გდია ხე საცოდავად, იმ წამსვე ჩაკიდებენ თავს ფოთლები. სიჩუმეა ისეთი, წყვდიაჩი გეგონება თავი. დიდი სიჩუმეა ძალიან. ამის ყურება უყვარდა დათას. ახლოს თუ ჭრიდნენ ხეს სხვები, მიანებებდა თავს სამუშაოს და წავიდოდა საყურებლად. რამდენჯერ უთქვამ შენთვის? თიყვა ძმაო, კისერი მომჭერი თუ გინდა და ხეს ადამიანივით და კიდე უკეთესად გაეგება ყველაფერი. ადამიანზე ლამაზად და უკეთესად სიკვდილით შეუძლია და სიცოცხლე ხომ იცის და იცის უკეთესი. ასეთების თქმა უყვარდა დათა თუთაშხიას და რომ იტყოდა, ჯეროდა თავისი ნათქვამის მერ. გადაუხვიე სათქმელს, დაუბერდი და მავიწყდება სალაპარაკო. გაიარა ცოტა ხანმა, მოვიდა დაბაში ერთი ნასალდათარი კაცი თავისი ცოლით. ის ცოლი თანდაზდევდა თურმე სანამდე მისი სალდათი ქმარი სამსახურს იხდიდა. უშვილოები იყვნენ და ლოგინი რო ლოგინია, ისიც არ ჰქონდათ, ისე მოვიდნენ. რატომ მაინც ადამიანს იქ მოიყვანა ღმერთმა თუ ეშმაკმა, რა ვიცი. რას გაიგებ კაცის ასალალ დასალალს? და მარტო ის სალდათი ხო არ მოსულას? რამდენიც იყო აქ მაცხოვრებელი, ყველა ასე შიშვლიკანა მოვიდა და მერე გაიჩინეს სარჩოს აბადებელი და მოიკიდეს ფეხი. კითხათ ის თავმა, ტყის ჭრა თუ იციო? არაო სალდათმა, ტრამალის კაცი ვარ, ცულით შეშას თუ დავჭეხავ თუ არა, ტყის მუშაობის არ გამეგებაო. მაინც მიიღო სამუშაო თათისტავმა. მუშახელი აკლდა. მე და დათას კუთხოვა ატარეთ ტყეში, მუშად გამოიყენეთ და ასწავლეთ კასრის ფიცრის გათლავო. დაიქცეს ის დღე. იქიდან დაიწყო ყველაფერი უბედურება და რა დაიწყო, აგერ გეტყვი დალაკებით. სალდაც და მის ცოლს ბუდარა და ბუდარიხა ერქვათ. რა ერის და რა რჯულის იყვნენ კაცმა არ იცის. რუსულს ლაპარაკობდნენ, მაგრამ ისეთი რუსული იმერთხელ გავიგონე მე. ბუდარას ორივე თვალი მთელი ჰქონდა, მაგრამ მაინც ნამეტანი გლახად ხედავდა. სალდათობაში მოკლებია სინათლე. კარგი მუშა იყო ორივე. ბუდარიხა დედაკაცი იყო, მაგრამ თავის ბუდარაზე უკეთესად თუ არა ვარესად არ მუშაობდა. დათა მაჯაფას ორი დღე უყურა და მითხრა, დღეში ათშაურა ცოდონი არიან, თითო მანათი ვაძლიოთ. მუშის ფასი მაშინ იქ ორი აბაზი იყო. ჩვენ ათშაურს ვაძლევდი და ახლა კიდევ მანათი რატომ უნდა მიგვეც? დაიჟინა დათამ და რას ვიზამდი, 15 შაურზე დამიყოლია მაინც. გაუხარდათ და უფრო უკეთესად დაიწყო მუშაობა ორივე.
ვასწავლეთ ნელ-ნელა ხის ამორჩევა, მისი წაქცევა, მისი დაჭრა, დახეთქვა, გათვლა და დალაგება. მალე ისწავლეს. მონდომებით მოეკიდნენ საქმეს და იმიტომ. Არა, მაინც რანაირი მუყაითები იყვნენ, ღმერთო შენი სახელის ჭირიმე. Დღეში კინკლაიცის იმდენი, თუ დამპალ კუნს არ წაუკიდე და არ აღჩულეს, სადაც მუშაობა გიხდება იქ, ერთ საათში შემოგაცლის ის კინკლა ხორს და ძვალს დაგიტოვებს მარტო. ბუდარას და ბუდარიხას არაფერი დამპალი კუნძი და მისი ხრჩოლება არ ჭირდებოდათ. Არაფერი კინკლა მათთვის არ არსებობდა. წაღუნავდნენ თავს, დილაუთენია და დაღამებამდე დასვენება არ იცოდნენ არცერთმა. ეს არაფერი კიდევ. Როგორი თავაზიანი და კაი გაზრდილი იყო ორივე. პირზე სულ ღიმილი და მოგრძალებული სიტყვა პასუხი ჰქონდათ და უბატონოდ ქათამს არ გასცემდნენ ხმას. Სალამი იცოდნენ, ორად იკეცებოდნენ. Დღე იქნებოდა თუ ღამე და ლოცულობდნენ იმდეს, დაყუდებულ ბერს შეშურდებოდა ბათი ხვთვის მოსაობა. ერთხელ სხვათაშორის თქვი, დოქში წყალი მოგძველებია მეთქი. Გაიგონა ბუდარამ, გამომტაცა ხელიდან ჭურჭელი, დაეშვა ფერდობზე. ვეძახე და ვემუდარე, ნუ იზამ მეთქი, ვინ გაიგონა? ერთი ვერსი წყლამდე იყო ჩაფრიალებული დაღმართი და ერთი ვერსი აქეთ აღმართში სასიარულო. ამუარბენინა, დაგვალევინა, არ წურებია მას თვითონ. იყვნენ ჩვენთან ერთი თვე, ისწავლეს ხელობა და დაიწყეს მუშაობა თავისთვის ცალკე. ჩვენ თარო იყვნენ ქოხის აშენებას, მაშინვე მოკიდეს ხელი. ვასწავლიდით, როგორც უნდოდა და კიდეც ვეშველებოდით მე და დათა. უკეთებდით, რაც თვითონ ვერ მოდევდათ ხელში. კოჭი, ჩალანგარი, კარი და რა ვიცი კიდევ რა. ჩვენთან რო იყვნენ, იმ ერთ თვეში გააკეთეს 4 თუმანი. გაწყნენ საწოდავები. პატარა კიდეც ჩაიცვეს და დაიხურეს ტყის კვალობაზე. ქოხის კედლები ამოყვანილი ჰქონდათ უკვე, მიანებეს ქოხს თავი და ბოსლის აშენება გამოიწყეს. გამოიწყეს და ორ კვირაში ბოსელი ამოიყვანეს, ხუთი ძროხა რომ თავისი ნაშენით მოთავსდებოდა ისეთი. ესენი აქ გასამდიდრებლად და დასასახლებლად მოსულან, ვიფიქრე მე. დათას ისე უხაროდა ცოლქვრის შრომა და მოცალეობა, თითქოს მისთვის შენდებოდა ის ქოხი და ბოსელი. კაი ბატონ, ერთხელ შვადღე იქნებოდა ასე, სხედვართ მე და დათა ტყეში, ვისვენებთ, ჭამთ რაღაცას. მოვიდნენ ბუდარა და ბუდარიხა, დავიწვიეთ. ამთის, იმთის და ბუდარიხა გველაპარაკება. არ ვიცით ხელობა ისე კარგად ჯერ, რომ ჩქარა ვიმუშაოთ და ბევრი ფიცარი გავთალოთ. დღეში თითო მანეც გამოვდივარ და ხარჯი რამდენი გვაქვს ხო იცით კარგადო. ქოხი დასამთავრებელი გვაქვს. ლოგინები და ოჯახში 1000 რამ გჭირდება. ძროხაც გვინდა და ფული არ ყოფნისო. 15 მანეთი გვასესხეთ, ამ კვირა ძროხას ვიყიდი და გინდათ გიმუშავებთ იმ ფულს და გინდათ ფულად დაგიბრუნებთო. სიტყვის თქმა არ დამაცალა და თან მისცა 15 მანეთი ბუდარიხას და უთხრა. თქვენისთანა გამრჯელი ადამიანებისთვის ყველაფერი ალალია. იყიდეთ ძროხა და ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. თქვენს ძოქმარმა 100 მადლობა, ისყნენ კიდევ და წავიდნენ თავის ქოხისკენ. არ მომეწონა სიმართლეს ვიტყვი, არც მათი მოსვლა და არც დათასგან ფულის სესხება. არ დამნანებია ღმერთია მოწამე, მაგრამ არ მესიამუნა და ვუთხარი დათას ეს. მაინც რატო არ გესიამუნაო, მკითხა დათა. არ ვიცი ვუთხარი მე, წინათ გრძნობა მაქვს ცუდი და მერე გამოჩნდება მართალი რო ვარ მეთქი. კვირას ბუდარა და ბუდარიხა ღამიანად გავიდნენ დაბიდან ბარაკაევკაში ბაზრისთვის ადრიანად რომ მიესრო. გაიგო ყველამ, დიდმა და პატარამ, მუდმივად მაცხოვრებელმა თუ დროებით ჩამოსულმა ძროხის საყიდლად წავიდნენო. ტილიდანვე დავინახე დაბაში რაღაც შეიცვალა, უფრო სხვანაირად იყო ყველაფერი. მამაკაცები დაფიქრებულები იყვნენ, ქალები ქვევიდან იყურებოდნენ გაჯავრებულებივით. რა ამბავია, ვიფიქრე მე? ამას იქაურებზე ვლაპარაკობ თუ არა, მოსულები წავით წამოვიდნენ სიდღაც მეტი წილი და ვინც დაბაში დარჩა, იყო ისე, როგორც სხვა დროს მინახავს. ის ჩვენი დაბა ბექობზე იდგა და სალაყბო ადგილიდან ფერდობზე იყო გადასახედი. იმ ფერდობით გზა ამოდიოდა. ბარაკაევკიდან მომავალი მგზავრი ამ გზაზე უნდა ამოსულიყო. სხვაფრად ვერ მოვიდოდა დაბაში. შვატყე კაიხნის გადასული იქნებოდა დავინახე, იქაურ მოსახლეებს ყველას ოჯახის მთელი შემადგენლობით სალაყბოზე მოეყარათ თავი და გადახურებდნენ გზას.
ჩუმად იყვნენ. ხანდახან ვინმე თუ იწოდა კანტიკუნტად რამეს, თუ არა გზას, თუ ალს არ აშორებდნენ, ისყვნენ ას ჭოტებივით, ვითომ მიცვალებული უნდა მოესვენებინათ იქიდან. კი მიხვდი, რა მოლოდინიც ტრიალებდა, მაგრამ მაინც მივაყურე მათ გადალაპარაკება გადმოლაპარაკებას და დავრწმუნდი სწორად, რომ მიხვედრილ ვარ. ბუდარების და მათი ძროხის მოსვლას ელოდნენ. გლეხი კაცისთვის საკვირველი არ არის მეზობელი, რომ საქონელს იყიდის, იმ საქონლის ნახვა მოუნდეს. მაგრამ მამაცხონებულებს ხუძე ნაკლები ძროხა არცეც არ ყავდა. ახლა მათი ნაშენი, აქეთ ღორები, იქით კრუხწიწილა და ბატი. და ბუდარების ერთი ძროხა, რომ მოლოდინად უღირდათ, ამან გამაკვირვა ძალიან. ეს ხალხი თავის დროზე შიშველი და მშიერი მოვიდა აქ, მაგრამ ახლა ნამეტანი მდიდარი იყო ყველა. ნაკაფი ტყეები ჰქონდა ამოძირკული, კარტოფილს თესნენ ზედ უამრავს. კარტოფილის მოსავალი იცის იქ, უკეთეს ნუიტყვი. ერთნაირი ჯიშია, ის ფერიკანი აქვს, სულ წვრილი ბოლქვები მუშტის ხელა და კომბოსტოს ხელაც მინახავს. ერთი ტომარა სათესლეს, ერთი მეორეზე 25 ტომარა მოსავალი მოყავს. 500-600 ტომარა კარტოფილი ყველა ოჯახს მოუდის. ყიდიან. გაზაფხულის პირზე ყიდიან, რომ გაძვირდება მაშინ. პურის და სიმინდის ყანები ცალკე აქვთ. ტყის დამუშავებიდან შემოსავალი ცალკე. თავრობა იმ ტყეხრეში და გადასაკარგავში არ არის და გადასახადის ასაკრეფად კაცი არ ამოდის. მდიდრები არიან. ნამეტანი მდიდრები. ბუდარას ძროხის ასე გაფაციცებული და მუშტ მოღერებული მოლოდინი რა იყო, ვერ გავიგე ვერაფრით. უთხარი დათას 100 და 110. რაღაცას ჩხირკედელაობდა ნაჯახით. მიანება თავი? წამოვედით და დავსხედით ჩვენც იმ სალაყბოზე. სადაცაა უნდა გამოჩენილიყო ბუდარა ბუდარიხიან ძროხიანად, მაგრამ იგვიანებდა. ეს ხალხი კრინც არ ძრავდა არცერთი და გაგიჟებას კი იყო ყველა. აჯაღები დახვედრიან ალბათ და წაართვეს ძროხა, თქვა ერთმა. ისეთი ხარხარი ატყდა, ვითომ უსაშველოდ სასაცილო ეთქვას რამე. გაუხარდა ამის მთქმელს, ოხუნჯობა მომიწევნესო და კიდევ თქვა. დახოცეს ყაჩაღებმა ალბათ ბუდარა და ბუდარიხა. ისევ ახარხარდა ხალხი. აღარ მოიშორა ასეთების ლაპარაკი იმ კაცმა და იცინოდნენ სხვები სანამდე დაიღლებოდნენ. დაიღალდნენ და გაჩუმდნენ უწინდებურად. იმ კაცმა კიდევ სცადა მასხრობა, მაგრამ რო აღარავინ აღარ აყვა, გაჩუმდა ისიც. ნახევარი საათი ისე გავიდა, ბუზის გაფრენას გაიგონებდა კაცი. გამოჩნდა, როგორც იქნა ბუდარა, აგერ იქ შორს. ახლოვდებიან თანდათან. ყუბანზეც მსხვილფეხა საქონლისათვის რქებში იციან თოკის წაბმა და წინ გამოწყოლა. მოდის წინ ბუდარა, უჭირავს ხელში თოკი, მოყავს ძროხა, უკან ბუდარიხა მოდევს წკეპლით ხელში. მოახლოდნენ. თხა უყიდიათ, თხა, დაიძახა ვიღაცამ. ხალხმა ჩუმად ჩაიხითხითა. ხარხარს მოერიდნენ, ბუდარიხა არ დაგვინახოსო. თხა არ იყო ის, ძროხა იყო კაიჩიშის მთის ძროხა. არ იცოდნენ უბედურებმა იმ ძროხის ამბავი. მათი ძროხებივით ბევრ ძეს ვერ მოიწველიდა, მაგრამ რასაც მოიწველიდა, ის ძე მეტ ერბოს დაიყენებდა, ვიდრე მათი ბათმანი. არ იცოდნენ ეს და უხაროდათ პატარა ძროხა პატარას მოიწველისო. ფერდობს რო ამოყვნენ და რომ მოაწიეს ასე ოცნაბიჯზე, დაიჩურჩულა ვიღაცამ. უკუდო ძროხა უკიდიათ, შეხედეთ. კუდი მართლა წაკვნეტილი ჰქონდა ბოლოში იმ ძროხას მტკავალზე თუ ცოტა მეტი. ტყიან ადგილებში ძროხას რაც მეტი გრძელი კუდი ექნება, მით უკეთესია, ბუზ და ქინქლას უკეთ მოიგერიებს. კუდმოკლე ძროხა გაწვალდება, ბუზი შეაწუხებს, გაწვალებული და შეწუხებული საქონელი წველაში იკლებს. წაკვნეტილი კუდი რომ დაინახეს, იმ წამსვე დამშვიდდა და დაწყნარდა ყველა. უარესია ბუდარების ძროხა ჩვენს ძროხებზეო. დაიშალა ხალხი, წავიდნენ სახლებში და თავის გზაზე. ასეთი უგუნური და ბოროტი ხალხი თუ გინახავს სადმე, მითხრა დათა. რა უხარიათ ნეტავ? რამდენი მეტი მდიდარი მეზობელი ეყოლებათ, უკეთესი არ არის მაგათთვის? გაგიჭირდება რამე, მიხვალ შეძლებულ მეზობელთან დაგეხმარება და გაგიმართავს ხელს. ეს რა ხალხი არ მესმის მე? იმ ხალხის ამბავი დათა მართლა არ იცოდა. მე ვიცოდი. დაჭმული ყავდათ ერთმანეთი, შურით აღარ იყო არცერთი.
ხატაკი რომ გამდიდრდება, ასე იცის. ის დაბები გამდიდრებული ხატაკების დაბებია. ცუდი ხალხია ნამეტანი, თუ არა? მიგდე ყურიაგე და ნახავ, რაც გამოვიდა ბუდარებიდან და მათი ძროხიდან. შენტერს. დააბეს თავისი კუდმოჭრილი ძროხა ცოლქმარმა ჩიქვანის სასახლის ოდენაბოსელში. დაუწყეს წვლა და რა მოხდა, თუ იცი? რა მოხდა და იმ დაბაში ისეთი მეწველი ძროხა არ გამოდგა მეორე? არ ჯეროდა არავის ჩვენს ძროხებზე მეც და უკეთეს ეს კუწაკვნეტილი თხა როგორ მოიწველისო, მაგრამ კაი მამა ძაღლი დედაკაცი ყოფილა ბუდარიხაც. იშოვა სადღაც შუშის ჭურჭელი, შეიტანდა ბოსელში ცარიელს, გამოიტანდა იქიდან სავსეს, ჩამოატარებდა თავისი ქოხისაკენ საქვეყნოდ. იცოდა ფანჯრებიდან ცალითვალით, რომ უჭვრიტინებდნენ გულგახეთქილი მეზობლები და ისე გამოივლიდა, ვითომ ქილარ ძეკიარა დადიანების მემკვიდრე მოყავდა სასიცოდ. გადარია ეშმაკმა დედაკაცმა მთელი დაბა. გავიდა კიდევ პატარა ხანი, დაიწყო გაშრობა ბუდარების ძროხა. გაშრა ერთ კვირაში. იყო მშრალად თვე თუ ნაკლები და გაიპარა ერთ დღეს ნახირიდან. ბუდარების ძროხა გაიპარაო, გაიგო დაბამ და უარესად გადაირია დიდიან პატარიანად ყველა. სულ ერთი თვე ცოდნია ამ თხას გაშრობა მეტი არა და ახლა უკვე ხბოცე ყოლება მოგებული სადმე მყუდრო ადგილას. იცის ზოგმა საქონელმა ხბოს მოსაგებად გაპარვა. დაძებნეს ერთხელ თავისი ძროხა ცოლქმარმა ვერ იპოვეს. მე და დათად წავედით საძებნელად. მოვიარეთ ყველა ხევი და კუნჭული. სად არის ძროხა? შეღამებული იყო უკვე, დაბაში ვბრუნდებოდით და ამასობაში მოგვესმა დედაკაცის მოთქმა. წავედით იმ ზარის და ტრიალის ხმაზე. რას ხედავთ? გდია ბუდარების ძროხა ყელგამოჭრილი, უწევს გვერდით მარგლით თავგაჩეჩგვილი რუხი ბოჩოლა. ბუდარიხას გაუწეწია თმა დგას მუხლებზე და ტირის. შულა ის ქალების კაი დატირება რომ გაგიგონია, იმაზე უკეთესად. შვიდი რვა კაცი დგას გარშემო, ისინი ბუდარების ძროხის მოკლე კუდი რომ უხაროდათ. დაუკრეფიათ გულხელი და ისეთი სახეები აქვთ, ვითომ ამ სიმძიმე სადარდებელი არც მათ და არც მათ მამაპაპას არ შეხვედრია არასდროს. შეხედე ამ მამაძაღლებს, რა საქმე უქნიათ თიყვაძმაო? გადმომიჩურჩულა დათა. ამ ცოდვის ჩამდენი ამაჩია რომელიღაცა მომკალი თუ გინდა. გაჯავრებული იყო დათა უზომოდ. ლოყები უცახცახებდა სულ. წამოავლო მოულოდნელად ხელი მარგილს, დაერია იმ დადარდიანებულ ხალხს და ვინც საიდგა იქცა, ვერცერთს ვერ შევასწარი თვალი. გაშველება რო ვიფიქრე, მარგილი უკვე გადაგდებული ქონდა დათას, ისე უცბად მოხდა ყველაფერი. ათის თავმა ბარაკაევკაში კაცი აფრინა. ამოვიდა მეორე დღეს ულვაშებ გაბზეკილი ბოქაული, სკირდა ქონდა იმ ბოქაულს გვარი. ნახა ის საცოდაობა, მიიკით მოიკითხა ხალხში, როგორ იყო ამბავიო. ჩუმად უჩივლეს ნაცემებმა დათას, მაგრამ იძუნწეს, ფული ვერ გაიმეტეს ბოქაულისთვის მისაცემად. ხუთი მანეთი მივართვის სკირდას, მაამბობინა მარგლის ტრიალი როგორ მოხდა, მოკვდა სიცილით. კაი უქნია, ცოტა მოქვედრიათო გამოუცხადა იმ ხალხს. გამოთვრა არყით და წავიდა, საიდანაც მოვიდა იქით. დაარჩნენ ხლისტები ნაცემიც და ხახამშრალებიც. ხლისტებიო, რომ ამბობ, ასე ეძახიან მათ. სარწმუნოება აქვთ ასეთი და იმიტომ დაარქვეს ასე. იმას მერე ვიტყვი, რანაირიც იყო მათი სარწმუნოება. გავიდა სამი დღე. ნაცემი ხლისტები რაღაც მალულად და ჩუმჩუმად დაიარებოდნენ სამუშაოდ. შევნიშნე გაცეცხლებით, მაგარი გაცეცხლებული იყო დათა იმ მარგილს რომ ატრიალებდა, მაგრამ მაინცა და მაინც გამეტებით არ დაურტყამს არავისთვის. იქ ვიყავი და ვხედავდი ყველაფერს. გამინაპირა ერთმა, დამიწყო გამოკითხვა, შენი ამხანაგი რას ფიქრობს და რა გუნებაზე არისო? მიუხდი მაშინვე, რომ დააბეზღეს ბოქაულთან დათა, ამიშინებიათ, დაგხოცავს სათითაოდო. დათა რას ფიქრობდა და ნანობდა, რატომ გავლახე ის კაცები? დამნაშავე ეგება მათ შორის არც იყო ვინმეო. მაგრამ ასე ხო არ ვეტყოდი იმ ხლისტებს. ჯერჯერობით გზად ნუ შეეფეთებით, მოერიდეთ, რამე საშინელება არ დაგმართოთ მეთქი. აბა რა ვქნათ, როდემდეს ვიმალოთ? იქნება არ ზგვიპირებს რამეს, მაგრამ ესეც ხომ უნდა ვიცოდეთო.
ხვალ მოდით, გავიგებ ყველაფერს მეთქი. Მოვიდა მეორე დღეს. Გიშველე რამე, ღმერთი გადაგიხდის მაგიერს. ღმერთი არ ვიცი მე. ხუთი მანეთი შემიგროვეთ და მერე ვილაპარაკოთ მეთქი. წავიდა. Უთხრა სხვებს ეს ამბავი. Კითხეს თავის ქრისტეს. Იმ ხლისტებს საკუთარი ქრისტე ყავდათ, იქ, ცოცხალი ქრისტე. Მათსავით კასრის ფიცრის მუშა იყო ისიც. Მიეცით ეგ ხუთი მანეთი და დააშოშმინეთო ქრისტემ. Მომიტანეს და მომცეს, ჩავიდე ჯიბეში. დავიბრუნე ბოქაულისთვის მიცემული ფული და დავრთე ნება, თამამად იარეთ სამუშაოდ, მე ვარ პასუხის მგებელი მეთქი. ბუდარები თავის ზარალს გლოობდნენ, იგლოვებდნენ აბარა. Მაგრამ აქე დათას კრიჭა რო ვერ გაუხსნა ვერაფერმა, ის თქვი შენ. ასეთი მოწყენა და ჯავრი თუ შეეძლო, არ ვიცოდი მანამდე. Იყო ასე დარდიანი და მღუშული. Ერთ დღეს უცებ გამხიარულდა დათა. Გამეხარდა გუნება რომ დაუბრუნდა, მაგრამ ისიც მითხრა გულმა რაღაც საკვირველს რომ აპირებდა. ვკითხე, არაფერი უთქვა შაბათამდე. Შაბათს აქვეყნოთ თქვა. ბუდარებს ფული ვასესხე, ბარაკაევკაში ერთად მივდივართ. ძროხები და ცხენი უნდა ვიყიდოთ. Რატომ შრები მაგას მეთქი ვკითხე. Შემიძლია და იმითომ. Რატომ არ უნდა შრებოდე, ნეტავი? მითხრა დათა. გადავიქნიე თავი და გავჩუმდი. ღამიანად წავიდნენ ერთად სამივენი. Საღამოს დაბრუნდნენ. Ორი ძროხა მოიყვანეს თან თავისი ბოჩოლებით და კაი მშვენიერი ცხენი. დათას არ შეცდებოდა ამორჩევა. Კაცი არ გამოჩენილა სალაყბოზე მათ შესახვედრად. შინიდან ცხვირი არ გამოუყვია არავის, ფარდების იქით იყვნენ ჩასაფრებული და იქიდან უჭრიტინებდნენ ამბავს. იქირავეს ბუდარებმა მუშები, ამოძირკვეს საკარტოფილად და საყანეთ კაი ძალი მიწა. იყიდეს სათესლე, მოხნეს და დაფარცხეს. დაამთავრეს ქოხი, იყიდეს საჭირო ნივთები, ღორები და ფრინველებიც გაიჩინეს. ვეღარ მომითმინა გულმა ვკითხე ერთ დღეს დათას, რამდენი მიეცი ბუდარებს ასე რომ აივსნენ და აშენდნენ მეთქი. შემომხედა დათამ, მიყურა პატარა ხანს, ისევ მიუშვა ფიცარზე ნაჯახი და მერე მითხრა. შენ რა გაგიფუჭდათ იყო ისინი თუ აივსნენ და აშენდნენ? რა უნდა გამიფუჭდეს, მაგრამ შენ რომ გაგიჭირდეს, თუ გონია ბუდარები და მისთანები გადაგყვებიან ზედ. მე არ გამიჭირდება ისე მაგენის დახმარება რომ დამჭირდეს, მომიბრუნდა დათა. გონებას გაიჩენენ, შეძლებული კაცისთვის სიკეთე ადვილი საქნელია. სხვა შეხვდება თვინ მე გაჭირვებული და როგორც მე დავეხმარე მაგათ, ისე დაეხმარებიან ეგენიც იმ გაჭირვებულს. ჩემი გასაჭირი თუ დადგა, მეფის ნაცვლის ნათლული რო ვიყო ის ვერ მიშველეს. დავინახავთ მაგასაც. გავიცინე მე. ყველას დასანახად და შესაშურებლად რომ გამოჰქონდა ბოსლიდან, მონაწველი რძით სავსე ჭურჭელი. იმაში შევატყვე რაც ხალხი ამაგენი. აქ დგომა და ხვალეო, ნათქვამია. რამდენი მიეცი მაინც? 300 მანეთი. თვითონ მივეცი. ვასესხე. ვაჩუქებდი, მაგრამ ქონება შენით ნაშოვნი უნდა. ნაჩუქარი უყუათოა. არ გაგიჩერდება კაც. გაზაფხულდა და წამოვედი აქეთ. მოუარე ყანას და საქონელს. დაბრუნდი ისევ დაბაში სამუშაოდ. ძალიან ცუდ გუნებაზე დამხვდა დათა და ვერც ვათქმევინე ვერაფერი, რა აწუხებდა. დადგა შემოდგომა. აიღო დაბის ხალხმა მოსავალი. ბუდარამ და ბუდარი ხამ, ქვეყნის პური და კარტოფილი დააბინავეს, ქვეყნის ერბო და ყველი შეინახეს. ათ ფუთიანი ტახი დაკლეს, დათას ვალიც გაისტუმრეს, მაგრამ ის თავაზიანი, ზრდილობიანი და კეთილი ბუდარები სადღა იყვნენ? თავიდან რო იყვნენ ისეთი. ბუდარა ბრუციანმა თვალში უკეთესად გამოიხედა. ბუდარი ხამ ტყეში მუშაობას თავი დაანება, შინ დაჯდა, საქსოვი და სხვა ხელსაქმე დაიჭირა ხელში. ოჯახს მოულა უნდა. ბუდარამ ღმერთმა იცის, საიდან ერთი კოჭლი მოიყვანა მუშად. იმ კოჭლს ჭკუაც კაი გვარიანა თაკლდა. იხრიჭებოდა სულ და თავისთვის ბურტყუნებდა რაღაცას. ამუშავებდნენ გათენებიდან დაღამებამდე, აბას აძლევდნენ დღეში. წელი მოწყვეტაზე ქონდა საცოდავს. არა, ზედმეტი არ იყო ის კოჭლი, სოფელს ერთი სულელი ჭირდებოდა უეჭველად. მაგრამ იმდენ შრომაში აბაზი უღმერთობა იყო და ცოდვა.
Utkhra datam budaras es. Budaram sulels meti archirdeba. Tqidan rom brundeboda budara izghirda nakhvat. Modis did batonivit tsin tviton. Modes ukan seva suleli zunzulzunzuli da moaqs budaras mteli khelsatsqutan. Tsulebi randebi kombali kherxi solebi da uroebi. Gadastis khvitki. Khelsatsqos tqeshi vtoebdit qela. Shevinakhavdit sadme tsvimas rom ar gaepuchebina ise. Kats sarakhsos kheli ekhlos vinmes. Momparaveno 4-5 tvers atarebinebda aketikit. Aqlda vitom uamiso japa da chapanqveta sevas. Adres mkonda shemchneuli, magram ar davpitsav mechveneba tko fikrobdi chemtvis. Budarikha dataze tvalebs romats etsebda imaze vambobda mogakhsene. Ახლა რომ მოცხადა მოსუკთა შეტევაზე გადმოვიდა პირდაპირ. არ აქცევდა დათა ყურადღებას და ამაზე მთლად გადაირია ქალი. აღარ იცოდა რა ეკნა. დაურეცხავი არ დაუტოვებია ჭინჭი და დაულაგებელი კუნჭული. ისე კი იყო ვალდებული ერეცხა და ეკერებინა ჩვენთვის. ჩვენი თაშენდნენ და აივსნენ, მაგრამ ეს ფაციფუცი იმის რომ არ იყო და სხვა რაღაცა რომ უნდა და ბუდარიხას ეტყობოდა ყველაფერში. Ar მომწონდა ჯერ მისი საქციელი. Მერე ვიფიქრე, დათას რა დაუშავდება ამით. Რას წააგებს მეთქი. ხლისტები ისე იყვნენ ერთმანეთში, ვითომ ყველა ცოლქმარი ყოფილიყო. Მათი სარწმუნოებით, სხვა ხლისტის ცოლთან ცოლა, ცოდვად კი არა, მტრედების ღუღნად ითვლებოდა. Ამის შემყურე ბუდარიხა გადაირეოდა, აბარა იქნებოდა. Უთხარი დათას, ქალებზე ნაკლებობაა მაინც. Ხლისტები მართმორწმუნეებთან საქმეს არ იჭერენ, ხომ ნახე ეს? Და ბუდარიხას ნამდვილად არაუშავს. Ნუ გააწვალე მაქალი, აუსრულე გულისნადები, რა გჭირს მეთქი? Არ მიიკარა დათან ბუდარიხა. Მე საქმე ვიკისრო ისე გამოვა, თითქოს იმისთვის დავეხმარე მაგენს, რომ მერე საწადელი ამესრულებინა. იტრიალა ბუდარიხა მერთხანს კიდევ. Გადაუწყდა იმედი და აღარ დაადგა ჩვენსას ფეხი. Მოგვიწია ისევ ღელეზე ჩვენი საცვლის ჭყლეტამ და საცოდაობა. Სანამდე არაფერი ებადათ ბუდარებს, პირიდან ლუკმას იცლიდნენ და სხვას უყოფდნენ, გამდიდრნენ. ბუდარა წიკოს არ მოაწევინებდა არავის და ბუდარიხა კვერცხს ბარაკაევკაში როღირდა 10 ერთიშაური, ტყეში ორშაურ ნაკლებს საკუთარ დედას არ მიცემდა. Ჩემთვის და დათასთვის ხომ გაწყვიტეს ყველაფერი. Რამე რომ დაგჭირვებოდა და გვეთხოვა, არ მოგცემდნენ, ენანებოდათ და არც მოყიდიდნენ. დათას ფულით იყვნენ აშენებული და ერთ ჩარე გრძეში ფულის გამორთმევა რწვენოდათ. ვარს გვეუბნებოდნენ, არ გვაქვს. ბუდარიხამ არყის ქვაბი გაიჩინა, ხდიდა არაღს და ყიდიდა. სევასულელს ტყიდან შეშის ზიდვით ზურგი ქონდა გადატყავებული, მაგრამ მათი არაყი უფულოდ გემოთი არ გაუსინჯავს. მაგიერში ბუდარიხა ბრაგას რო დააყენებდა და გადაწურავდა, ბაზალუყი მთლად სევასი იყო. ჭამდა საცოდავი ბაზალუხს, დადიოდა გამოლენჩებული და მუცელი წყალმანკიანივით ქონდა გაბერილი. მიუხოხდნენ ხლისტები ბუდარებს. დაუწყეს ქადაგება. ჩვენი სარწმუნოება მიიღეთო. ბუდარიხა დაიყოლიეს მალე. დალევა არ შეიძლება არყის თუ არა ისე ხადე და კიდე რამდენი წნებავს. გახლისდა და კურო არ მოკლებია მას მერე. მაგრამ ბუდარამ არ ქნა არაფრის დიდებით. მართალია ცოლი გაუხლისდა და ბუდარამ როგორც მართმადიდებელმა მის ლოგინში ცოლის უფლება დაკარგა და არც უნდოდა მაინცა და მაინც ეს საქმე. მაგრამ თვითონაც რომ მიეღო მათი სარწმუნოება, თამბაქოს წევას და არყის მას უნდა ჩამოშორებოდა და ამას ვერ შეელია. რა იცოდა უბედურმა რა დღე მოელოდა თუ არა, მოკლავდა ცოლს და არ შეუშვებდა იმ სარწმუნოებაში ცოცხალი თავით. რა მოელოდა და აიშვა თავი ბუდარიხა. მოიარა ყველა ხლისტის ლოგინი რამდენიც იყო დაბაში და უფლება არ ჰქონდა, მაგრამ არც ხვისი პატივის ცემა დაიკლო. მადა ჭამაში მოდისონა თქვა მია. იქით ხლისტების კდებოდნენ გულზე ბუდარას რომ ვერაფერი დააკლეს და რომ ვერ გადაიბირეს. ტრად გადაეკიდნენ, მოსაკლავად არ დაინანებდნენ, მაგრამ იცოდნენ ჩვენი ნაამაგარი რომ იყო ბუდარა. დათასი ეშინოდათ ნამეტანი და ვერ უბედავდნენ ვერაფერს. წემდა ბუდარა ბუდარიხას ყოველ დღე სხვა კაცებთან უმიდიხარ. არ იშლიდა ბუდარიხა, ასეთი სარწმუნოება მაქვს. ეს საქმე რო არ გავწიო,
საიქიოს წარუმწყდებიო. ქალს აბაბი მიეციდა, დააოგებ მერე. უყურა და თამამბინძურ ამბებს, უყურა და მეუბნება ერთ დღეს. დიყო ძმაო, მადლობელი ვარ შენი, რომ მიმიღე და შემიკედლე. გადაგიხდი პატივის ცემას, თუ მაცალა ღმერთმა, მაგრამ ვერ გავჩერდები აქ. არ შემიძლია ამ ხალხის ყურება. ცოდვას დავიდებ ნამდვილად. თვის შვილები არიან მაინც. მოვიცდი პატარას კიდევ, სანამდე ამ ხანაკს იპოვიდი ან მუშას გაიჩენდე და წავალ მერე. ვარწმუნე დარჩი, რა გესაქმება ამ ხალხის მეთქი, მაგრამ არ მოიშალა და ეხლა ვფიქრობ, არ ვიყავი მართალი დარჩენას, რომ ველაპარაკებოდი. და თათუთაშხია ისეთი კაცი იყო, უმსგავსობას ვერ მოითმენდა. ჩაერეოდა უსათუოდ და იმ გაფუჭებული ხალხის ცხოვრებაში ჩარევა საქმეს შორს წაიყვანდა ძალიან. შეღამებული იყო ერთხელ, ძილს ვაპირებდით. ატყდა დაბაში ყვირილი და დავიდარაბა. გადავიხედე ფანჯარაში. მისდგომია ბუდარა ხალუტკინის ქოხს კეთით ხელში, აბრაგუნებს, კარებს და უყვირო და თავის ბუდარიხას გამოეთრიე მან დედანო. არ გამოვიდა ბუდარიხა. ხლისტები კარში გამოფენილიყვნენ დიდიან პატარიანად, სეირს უყურებდნენ. იცოცხლე მათ ხელი ექავებოდა და ფეხი ეწოდათ ბუდარას აცემრად, მაგრამ ცალითვალი აქეთ ეჭირათ ჩვენკენ და სკდებოდნენ ჯავრით. შეამტრია კარი ბუდარამ, შევარდა ქოხში, ხალუტკინი თავპირის მტრევით გამოვარდა იქიდან, იყვირა მიშველეთო. ცემა ბუდარამ ჯე, როგორც მოეხერხა თავისი ცოლი და უთხრა მერე, შინ წამოდი ახლავეო. არ ქნა ბუდარიხამ, სანამ ღვთისნებას არ ავასრულებ, არ წამოვალ. მაშინ კეტი დასწყო ბუდარამ, ცემს ბუდარა, იკლაკნება ხვლიკივით ბუდარიხა და არ მოდის შინ. გარეთ ერთი ჩოჩქოლი გაქცევ გამოქცევა, რომ დაიღალა ბუდარა ცოლის ცემით, კიდევ უთხრა, ახლაც არ წამოხვალო. სულ არ წამოვალ, აღარ მინდა შენი ცოლობა, ხალიუტკინთან რჩებიო. დაუდასტურა გარე და ხალიუტკინმა, იყავი მანდ, არ წაყვე, ეგ უღმერთო და ჭირიანი რაში გჭირდებაო. გაშრა ბუდარა, იფიქრა ტყვილი სიტყვით ვეტყვი, ეგება დამიჯეროს და წამომყვესო. იქამდე მივიდა საქმე, თვალცრემლიანმა დაუწყო ხვეწნა, მაგრამ ბუდარიხა თავისაზე დადგა, არ ქნა არასგზით. რომ აღარ გაჭრა, აღარაფერმა უთხრა ბუდარამ, წავალ, მოვიყვან დათას და რაღაცას არ წამოხვალ, იმასაც დავინახავო. და შენ რაღაცა შეიკედლებ და არ გამოუშვებ, ხალუტკინს გამოსძახა შიგნიდან, იმასაც დავინახავო. დაადო თავი ბუდარამ და წამოვიდა ჩვენი ბინისაკენ. ნელინა ბიჯით მოდიოდა, ფიქრობდა, ეგებ დამიძახოს ბუდარიხამ, დათას ნუ მოიყვან, მოვდივარ. არა კაც მარ დაუძახ. დაბა მთლად კარში იყო გამოფენილი. ხლისტები მოგროვილიყვნენ ერთად და ჰქონდათ დიდი ჩურჩული და შეთქმულება. ვიფიქრე, ეცემიან ახლავე ბუდარას. გააბტყვნიან, გამოშიგნავე და ნასუკი დედალივით კურტუმის ქონს ამოუბრუნებენ მეთქი, მაგრამ ხელი არ უხლია არავის. ჩვენს ბინაში ჭრაკი ბჟუტავდა. ხედავდნენ ორივე, რომ ღია ფანჯარაში ვიყურებოდით და ვერ გაბედეს ვერაფერი. შემოვიდა ბუდარა ჩვენსას. სველკატას გავდა საცოდავი. გრძნობდა ალბათ, რომ არ მოესულებოდა. ჩაკინდრა თავი და გაჩერდა შუა ოთახში. მოიჩოჩეს ხლისტებმა ჩვენი ფანჯრისკენ. ზოგიერთმა ისი ახლოს მობედა, რომ ლაპარაკსაც გაიგონებდა პირწმინდად. მიჩუმდა ყველაფერი. ბინაში შემოპარული სათხაც კუნჭულში მიმალული ჭრიჭინას ხმა ისმოდა მხოლოდ. მიშველე რა მედათ? დამჩაგრეს ხლისტებმა. ცოლი შემიცდინეს. დავალებული ვარ შენგან, ვერ დაგიფასე პატივის ცემა. უთხარი წამოვიდეს შინ, შენს მეც არავის დაუჯერებს. წაილუღლუღა ბუდარამ, როგორც იქნა და გაჩუმდა ისე. გარედან ხლისტების აჩურჩულება მოისმა და მიწყდა ისიც. იდგა დათა თუთაშხია გაჩუმებული, მიწაში იყურებოდა. წადი, უთხარი მე. ცოდვა ეს მამაძაღლი, ეგებ დაგიჯეროს იმ დედაკაცმა მართლა. რას არის რო ლაპარაკობ, თიყვა? გამიწყრა დათა. გახბა დედაკაცების საქმეში ჩარევა რავაშკაცის საქმეა. მე კარგი მინდოდა ამათვის და წახდნენ პირიქით. შევცდი ერთხელ და რომ შევცდე კიდევ არი ვარგებს.
კახბა დედაკაცების საქმეში არჩევერევიო. ფოჩი კახბას რომ აწყენინეს მეზღვაურებმა და გამოესარჩლა, ვინ იყვაბა? დათას ნეკი მოაკვნიტეს მაშინ სანახევროდ. ისევ ჩურჩული მოისმა გარედა, უფრო ხმა მაღალი და უფრო გაბედული. ბუდარაც მიხვდა დათას ნათქვამს, დაჭდა იატაკზე და შესწირა დათას. არ წავალ, სანამ ცოლ სახლში არ მომიგვრიო. მივიდა დათა, ააყენა ფეხზე. მამაკაცი ხარ, მაგას რას კადრულობ? ეხვეწა ბუდარა ლამის მუხლები და უკოცნა, მაგრამ არ ქნა დათა მარასკზით. პანჯარაში რომ გადავიხედე, ხლისტების ზედ იყვნენ მომდგარი და ძალიან უხაროდაც დათა რომ ვარს ეუბნებოდა ბუდარას. წადი ეხლა და მოუარე შენ საქმეს. არ წამოვალ მე. წყალი გადაუწურა დათა. ხლისტებმა შვებით ამოისუნთქეს. მოცილდნენ ფანჯარას. შორი ახლოს მოიყარეს თავი, აჩურჩულდნენ და ახიტყიტდნენ. ხელი რო აიღო დათამ ბუდარების მოსარჩელობაზე, ის უხაროდათ. რახან არ გინდა მიშველო, მე თვითონ წავალ. დაიძახა უცებ ბუდარან და გასწი ახალი უტკინის კოხისაკენ სალდათური ნაბიჯით. რომ გაუსწორდა ბუდარა ხლისტების ბრბოს, მოხვდა ზურგში. მოხვედრა იყო და მიესიენ ხლისტები ტურებივით, დაუშვეს ბუდარას კეტები, წიხლი თუ ბუშტი დააცხებინეს კივილი დასაკლავი ღორივით. გავარდი ბინიდან, მივირბინე და ვიწყე გაშველება. იმ სისხლმოწყურებულ ცხოველებს რას დავაუკებდი მარტო კაცი? სიმართლეს ვიტყვი, ჩემთვის ხელი არ დაუკარები არავის, მაგრამ სიბნელეში ვისი იყო ახლაც არ ვიცი, კეტი მეტაკა თვალში წამომიგდო კაკალი. ვიყვირე მეუბედურმა, აბა რას ვიზამდი? ჩემი ყვირილი იყო და გამოიჭრა დათა ლომივით. ნუ გეშინიათ, იყო აგერვარო. გაიგონეს ხლისტებმა დათას ყრიალი და გაიფანტა ყველა. დათამ რომ მოირბინა ფერდებ დაბეგვილი ბუდარა იკლაკნებოდა მიწაზე და მე ვიძახტი, ვაის მეტი აღარავინ იყო იქ. დაინახა დათამ რაც დამმართეს იმ უღმერთოებმა, გადაირია მთლად, მაგრამ რა შეეძლო ნუგეშის მეტი? აღარ შეიძლებოდა მოცდა. შეკაზმა დათამ ცხენები, წავიყოლეთ დანცხენების უკან მომყვანი კაცი, გაუდექით გზას ლაზარეთისაკენ. მეორე დღის საღამო იყო ლაზარეთს რომ მივაწიეთ. დიდი ტკივილი და ტანჯვა გადავიტანე მაშინ. მომიარა დათამ, არ მომშორებია გვერდიდან, გამომაცილა შინისაკენ. გათავდა ჩვენი კასრის ფიცრის ოსტატობა. არ გამოვიდა სიკეთე ბუდარების ხელიდან. ისე გულდაწყვეტით მითხრა დათამ გამომშვიდობებისას, კაცს ეგონებოდა ჩემი თვალის დაკარგვაზე უფრო ბუდარების უხეირობა წყინდა. ასე დასრულდა ეს ამბავი. მას მერეც ბევრჯერ მინახავს დათა თუთაშხია. ცუცაკ მეებს ლაპარაკობდნენ დათასას, მაგრამ არ ჯერა მე ისინი არცეთი. არ იყო დათა გლახა საქმის მქნელი კაცი. ტექსტს კითხულობდა მსახიობი ზალჩიკობავა.